კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი განაგზობს მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში, თქვენ უყურებთ და უსმენთ ობიექტივის ღამის სტუდიას, მე ჟურნალისტი ბონდო მძინარაშვილი ვარ. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილის სტუმარი კი გახლავთ ბრიგადის გენერალი ანალიტიკოსი ამირან სალუქვაძე. საღამშვიდობისა ბატონო ამირან, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მძიმე თემაზე ვსაუბრობთ და ამ თემაზე საუბარი სამწუხაროდ მომავალშიც მოგვიწევს, არაერთ გადაცემას მიუძღვნით, არა მხოლოდ ჩვენ სხვა ტელევიზიებიც, რადგან პრობლემა არის სიღრმისეულად შესასწავლი და უპირველესად პროფესიონალებმა უნდა გაუზიარონ მაყურებელს და მსმენელს საზოგადოებას პოზიცია თვალსაზრისი, რომელმაც შესაძლოა რაღაც ჭეშმარიტებამდე მიგვიყვანოს. ჩვენ ჟურნალისტები ერთგვარი ხიდის როლს შევასრულებთ ამ შემთხვევაში თქვენსა და საზოგადოებას შორის. ჩვენ დავინახეთ ამ ძალიან ტრაგიკული ფაქტის შემდგომ 6 თვე გავიდა, პროკურატურამ სასამართლოში წარადგინა საქმე, სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და ჯერ ვის რამდენი ჰქონდა მისჯილი, ეს გამოცხადებულიც არ იყო, უცბად ყველაფერი გადაიქცა პოლიტიკურ, არ ვიცი, ძალიან მიჭირს რომ ასე ვთქვა, მაგრამ იმ პოლიტიკოსებისთვის ალბათ სპექტაკლად. ჩვენ დავინახეთ, რომ პოლიტიკური მოთხოვნები გაჩნდა იქ, სადაც წესით და ნორმალურ სახელმწიფოებში სრულიად ბუნებრივია, უნდა სამართლიანობის და სამართალთან დაკავშირებული მოთხოვნები ყოფილიყო. ხომ არავინ არ ითხოვს შეერთებულ შტატებში პრეზიდენტის გადადგომას, ან იქ შინაგან საქმეთა მინისტრი არ აყავთ რა სტრუქტურას აქვს იმ ხელმძღვანელის გადადგომას, იმის გამო, რომ თქვათ მოხდა დანაშაული და ეს დანაშაული არ გამოიწვიეს, მისგან მოითხოვენ დანაშაულის გამოძიებას. ევროპულ სახელმწიფოებში კი თანამდებობის პირებიც გადადგებიან ხოლმე, გულისხმობ შინაგან საქმეთა მინისტრს, იმის გამო, რომ მან ვერ აღკვეთა პრევენციული ღონისძიებები ვერ გაატარა. ამ შემთხვევაში თქვენ ვის პასუხისმგებლობას ხედავთ, როდესაც ამ დანაშაულის თაობაზე ვიგებთ ინფორმაციას და ამ ინფორმაციას მე მგონი ყველაფერი იცის უკვე ხორავას ქუჩაზე მომხდარ დანაშაულთან დაკავშირებით. ვინ არის პასუხისმგებელი იმაზე, რაც მოხდა ხორავას ქუჩაზე, ვინ არის პასუხისმგებელი იმაზე, რომ ეს საქმე სრულყოფილად, სრულფასოვნად არ არის გამოძიებული და ვინ იქნება პასუხისმგებელი იმაზე, თუ კი განმეორდება ხორავას ქუჩის ტრაგედია. სამი შეკითხვაა ფაქტობრივად და დავშალოთ ახლა ეს სამი მთავარი შეკითხვა ცალ-ცალკე. მთლიანობაში პასუხისმგებლობაზეა საუბარი. პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს ტელემაყურებელს. მადლობას გიხდით მოწვევისთვის, ასეთ მნიშვნელოვან თემაზე რაღაც მომიწვიეთ, ალბათ უნდა გავამართლოთ და რაიმე ისეთი უნდა უთხრათ დღეს საზოგადოებას, რომ ხირდეს 1 საათი ჩვენი მოსმენა. თქვენი ეთერითაც ვისაუბრებ, მე ჩემს სოციალურ ქსელში რამდენჯერმე დავაფიქსირე და მინდა რა თქმა უნდა მიუსამძიმრო ყველას, ვინც ყველას ახლობლებს, ოჯახებს, მეგობრებს და მთელ საზოგადოებას, იმიტომ ჩვენი ბავშვები არიან, ჩვენი შვილები არიან და აი ამ დიდი ტრაგედიის გამო. პასუხისმგებლობა აქ არ არის მხოლოდ ერთი რომელიმე კონკრეტული სტრუქტურის ან კონკრეტული პირის ან მხოლოდ ერთი ხელისუფლების. ის რაც ხდება ჩვენ საზოგადოებაში, რაც ხდება ჩვენს ახალგაზრდებში, რაც ხდება ჩვენს აი განსაკუთრებით სკოლებში, რადგან ეს პრობლემა არის უკვე ისეთი ასაკის, რომელიც საგანგაშოა. ხო? ეს ასეთი პრობლემები ერთ დღეში, ერთ წელიწადში არ ყალიბდება. ბატონო ამირან, ცალკეული სკოლები ალბათ ვერ მოერევიან ამ პრობლემას. მაგიტო ვამბობ, ეს არის სწორედ სისტემური პრობლემა, როდესაც სისტემამ სადღაც დაამუხრუჭა, სადღაც გაჭედა, ასე ვთქვათ, გაიჭედა სისტემა და უცბად ყველა არის გაოგნებული იმის გამო, რომ ეს რყევა და ტორტმანი ყველა მიგრძნოს საკუთარ თავზე, როდესაც გავიგეთ, ყველა ვიგრძენით, ბუნებრივია, როდესაც გავიგეთ, რომ ახალგაზრდებმა, ბავშვებმა, არასრულწლოვანებმა უმოწყალოდ დაჩეხეს თავიანთი თანატოლები. რეზონანსი იყო სრულიად ადეკვატური, რაც გამოიწვია საზოგადოებაში და ნუ ყველას, ვისაც რა ვიცი, ახლა ნორმალური ფსიქიკა აქვს, ანალოგიური რეაქცია უნდა ქონოდა. ეს ხელისუფლებაში იქნება, ოპოზიციაში თუ საერთოდ აპოლიტიკური იქნება, ამას არ აქვს მნიშვნელობა, რადგან ეს არ არის ისეთი საკითხი, რომელიც არ შეეხება ყველას.
და როდის რა მასშტაბის პრობლემებს მივიღებთ, ჩვენ თუ ამას სიღრმისეულად არ შევისწავლეთ, არ გავაანალიზებთ, არ დავიწყებთ კურნალობას აი ამ დაავადების. მით უფრო რომ ეს არ არის ერთეული სკოლების პრობლემა და ეს დაჩაგვრა ბულინგი მასობრივი სახე მიიღო უკვე ამას. მხოლოდ ბულინგზე არ არის საუბარი, ახლა მე მოვისმინე შეფასებები ამ თემასთან დაკავშირებით და გუშინდელ ეთერში იყო თუ არ ვთქვი ინგა გრიგოლიას ჰქონდა საუბარი ამ თემაზე და პრინციპში ეთანხმები მის მოსაზრებებს აქ არანაირი ესე იგი დაჩაგვრვის გამო სიცოცხლის აღკვეთის უფლება არავის არ აქვს. ბუნებრივია, ამას არავინ არ უარყოფს, მაგრამ აგრესია, მოზარდებში აგრესია რაღაცნაირად უნდა შევაკავოთ, ხო, სრულიად ბუნებრივია. აგრესია არის არა მხოლოდ მოზარდებში, აგრესია არის საზოგადოებაში. მე რამდენჯერმე შარშან დავწერე და რატომღაც აღიქვამს ზოგი თავის თავზე ამას, მე ზოგად ფონზე ვსაუბრობ ყოველთვის და არა რაიმე კონკრეტულ თუ კონკრეტულზე ვსაუბრობ, მაშინ დავასახელებ კიდევაც, არავის დასახელება არ მერიდება, მაგრამ უფრო მადარდებს ხოლმე ზუსტად სისტემური და ესეთი ზოგადი პრობლემები, რომელთა მკურნალობაც არის აუცილებელი, ამას არ აქვს მნიშვნელობა, ეს საზოგადოებაში იქნება, უსაფრთხოების სფეროში იქნება, თავდაცვის უნარიანობას ეხება თუ ასე შემდეგ. და აი ვსაუბრობდი, ხშირად მაქვს ეს დაწერილი დაძაბულ ფონზე საზოგადოებაში. და ფაქტურად საინფორმაციო ტერორზე აქ კიდევ ამბობ ამას თავის თავზე ნურავი მიიღებს ჩვენ აი ვართ ყველა მომართული რაღაც სკანდალზე რეიტინგზე მარტო მედიაზე არ ეხება ეს გვეხება ყველას მედიაზე ვარესი გახდა ხო მედიაზე ვარესი გახდა სოციალური ქსელი რადგან შესასწავლია კიდე აუდიტორია ვინ არის რამდენია მომხმარებელი Facebook-ის საქართველოს მომხმარებლებს გულისხმობ და მთლიანობაში ჯამში რომ დავაჯამო ტელევიზიების მომხმარებლები თუ უტოლდება საერთოდ Facebook-ის მომხმარებლებს ამიტომ ამას არანაკლები ისა ზეგავლენა აქვს საზოგადოებაზე და მთლიანობაში ვამბობ ფონი არის ძალიან დაძაბული და ამას ჩვენ უნდა ვუმკურნალოთ. თუ არ ვუმკურნალებთ, ჩვენ მივიღებთ სკოლებში ვარეს პრობლემებს. ახლა ცივი არაკით იყო, შეიძლება იყოს უფრო მასობრივი. დღეს არა, გაისათ არა 5 წლის მერე მოხდება. 10 წლის მერე არის ეს ხდება ჩერტებულ შტატების სკოლებში. რუსეთში დაიწყო ჩვენ სიუცეს. ხო, ჩვენ სიუცეს უახლოვდება ეს ყველაფერი. ამიტომ ვამბობ, რომ სამკურნალოა საზოგადოება მთლიანად და მათ შორის როგორ და წარიმართოს ეს მკურნალობა თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ რა კომპლექსური ღონისძიებების გატარება ამ თვალსაზრისით საჭირო რაღაცნაირად ისე ხდება რომ რა კი ვერ ერევიან სკოლები ამ პრობლემას თქვათ ასე პირდაპირ ძალადობის პრობლემას ერთგვარად სამხედროში არის დედოვშინა როცა ოფიცრები სარგებლობენ ამ ყოჩი ასე ვთქვათ ჯარისკაცებით და მათი მეშვეობით ცდილობენ რომ ვითარება აკონტროლონ როცა ვთქვათ ციხეებში ცდილობენ ეგრეთ წოდებული მაყურებლების ან კულტურის სამყაროს წარმომადგენლების მეშვეობით აკონტროლონ საპატიმრო დაწესებულებები ახლა უკვე რაღაცნაირად ეს ელემენტები სკოლაშიც გაჩნდა და ერიდებიან კომუნიკაციას მე მინდა შეგახსენოთ ბატონ ამირან მანდატურის ინსტიტუტი როდესაც მანდატურების ეშინოდათ დირექტორებს და ისინი ზედამხედველებად ადგენენ სკოლას და პედაგოგსაც. როცა მოსწავლეები ემუქრებოდნენ მასწავლებლებს, რომ აუცილებლად მივიდოდნენ მანდატურთან იჩივლებდნენ და შემდგომ მათ სკოლიდან გააგდებდნენ. და უცბად აღმოჩნდა, რომ პედაგოგიური კოლექტივი დაფრთხა ასეთი შანტაჟისტი ბჭყალებში, ან პირდაპირ მნიშვნელობითაც შეიძლება ვთქვათ, მოსწავლეების მიერ. აი ასეთ დროს რა შეიძლება გააკეთოს სახელმწიფომ, რა შეიძლება გააკეთოს საზოგადოებამ. პირველ რიგში სახელმწიფომ რა კომპლექსური ღონისძიებები უნდა გაატაროს. ეთყობა მივედით იმ მდგომარეობამდე, რომ აი ამ თემის ანალიზში, გამოკვლევაში, მოწესრიგებაში უნდა ჩაერთოს მთელი საზოგადოება. დაწყებული პოლიტიკური სპექტრიდან, დამთავრებული მეცნიერებით და ამ დარგის სპეციალისტებით. ანუ ეს არ უნდა იყოს რაღაც ერთჯერადი
აქცია კი არა, რაღაც კამპანია, რომელსაც ჩვენ გადავაგორებთ და დავამთავრებთ. იმიტომ არ დამთავრდება ეს და შემდეგ ხელისუფლებას და იმის შემდეგსაც დაუდგება ეს პრობლემა. აუცილებლად დაუდგება, თუ ამას ჩვენ არ უმკურნალებთ. პოლიტიკაზე მითხარით, პოლიტიკურ ელფერებზე და მე აი მთელი ამ ბოლო 2-3 წლის განმავლობაში ორ თემას გამოვყოფდი, რომელიც უნდა გაგვეტანა ჩვენ შიდა პოლიტიკური რაღაც კენკლაობის თუ დაპირისპირების დღის წესრიგიდან ეს იყო დეოკუპაციის საკითხი და საგარეო ვექტორი. ეტყობა ამ პრობლემის დეპოლიტიზირებას ჩვენ მოგვიწევს. თუ არ მოვახდენთ ამას და ყველა თუ არ ჩავებმებით გულწრფელად. დიახ, გულწრფელად. თუ არ ჩავებმებით ამ პროცესში, ჩვენ ამ პრობლემას ვერ დავძლებთ. აქ არა საუბარი რაღაც ვის რომელი ხელისუფლება მოწონს. კი ბატონო, 2 წელი მოვითმინოთ, 2 წლის მერე დავიწყოთ სხვა ხელისუფლება მოვა. 2 წელს დავკარგავთ. მე ამით იმას არ ვამბობ, ახლა არის მოწოდებები ხელისუფლების შეცვლაზე, კი ბატონო, ეს პოლიტიკოსების საქმეა, ჯერჯერობით არ ვარ. სამართლებრივი მექანიზმები დღეს ხელისუფლების შეცვლა პრაქტიკულად შეუძლებელია. წმინდა სამართლებრივი თვალსაზრისით მთავარი პროკურორის შეცვლა შეუძლებელი იყო. ერთადერთი მექანიზმი ამ შემთხვევაში არსებობდა, რომ უნდობლობა გამოეცხადებინა პარლამენტს, ამ თვითონ გადამდგარი იყო და გადადგა ეს ადამიანი, მაგრამ გამოცდილებით ის ვიცით, რომ არც ერთი რევოლუციის შემდეგ არაფერი არ გამოძიებულა და არ გამოკვლეულა ნორმალურად. და ეს ერთი მეორე სანამ ის ხელისუფლება დაალაგდება, რომელიც მოვა, თვეები გავა მინიმუმ, სანამ დაიწყებენ ამის მოგვარებას. მაგრამ როდესაც ჩვენ ხედავთ, რომ ადამიანები, რომელთა მიმართაც საზოგადოებას ძალიან ბევრი და კრიტიკული შეკითხვა აქვს, ეს ადამიანები საუბრობენ იმაზე, რომ სამართლიანობა უნდა დამკვიდრდეს, რომ უნდა დაისაჯონ დამნაშავეები და ეს პროცესი შეუქცევადია. ამ შემთხვევაში ხომ არ ხდება ნიველირება სამართლისად, სამართლიანობისაც, დამნაშავეთა დასჯისაც და ყველაფრის კარიკატურულ სახეს იღებს უკვე პროცესი, რომელიც ნამდვილად ლეგიტიმურია და რომელსაც ნამდვილად აქვს არსებობის უფლება და მოთხოვნები, რომელთა აუცილებლობაში და ასე ვთქვათ სამართლიანობაში ეჭვი არავის ეპარება. რა თქმა უნდა, დამნაშავე უნდა დაისაჯოს, მაგრამ როდესაც საზოგადოებისთვის აბსოლუტურად მიუღებელი ადამიანი მოითხოვს დამნაშავის დასჯას, თვითონ დამნაშავე მოითხოვს დამნაშავის დასჯას, საზოგადოების აღქმაში ასეა, სასამართლოს არ გამოუტანია, ვთქვათ, ეს გადაწყვეტილება იმ კონკრეტული ადამიანების მიმართ, ზოგის მიმართ კი გამოიტანა. ამ შემთხვევაში ეს პროცესიც უფერულდება. ჩვენ ხო ვნახეთ პირველ დღეს უამრავი ადამიანი, ათასობით ადამიანი მხარს უჭერდა ზაზა სარალიძეს ამ მოთხოვნას, მაგრამ როგორც კი გამოჩნდნენ, დავასახელებ ახლა პირდაპირ, სააკაშვილის ცოლი, სააკაშვილის დედა, სააკაშვილის ძმა, სააკაშვილის ბიძაშვილი, ყველასთვის, პოლიტიკოსებზე აღარაფერს ვლაპარაკობ, პოლიტიკური პარტიის, ყველასთვის ნათელი გახდა, მის მიერ იმართებოდა ეს პროცესი და უცბად ეს ხალხი შემოეცალა ზაზა სარალიძეს, ხო? ბუნებრივად მოხდა ეს პროცესი. როგორ უნდა დავიცვათ ჩვენ სამართლიანობისთვის მებრძოლი ადამიანები პოლიტიკური სპეკულანტებისგან, ბატონო ამირან? რთულია, რადგან ყოველთვის ოპოზიციური ძალები არიან ჩასაფრებულები ხელისუფლებასთან და ეს ნორმალურია, ხო? პოლიტიკური პროცესია და თუნდაც ახლა კომისიის შემადგენლობაზე გამიკეთეთ მინიშნება და ესეც პოლიტიკური პროცესია, თვითონ ხელისუფლება მივიდა ამ დონემდე, რომ ვისაც ედავებოდა სამართლიანობაზე, ისინი დღეს ახლა კომისიის მეშვეობით სამართლიანობას პარლამენტში არის ეს პოლიტიკური ძალა. ნაციონალურ მოძრაობამ უარი თქვა ამ კომისიაში მონაწილეობაზე. აი სამწუხაროდ ისე აღმოჩნდა, რომ ეს ევროპელი დემოკრატებით, როგორც ქვია, ბოკერიას ფრთას, ნაციონალური მოძრაობის ბოკერიას ფრთას. ხო, ესენი არიან იქ და საქმე ის არის, რომ პარლამენტის რეგლამენტში წერია, რომ ასეთი საგამოძიებო კომისია, როდესაც იქნება, უმრავლესობაში უნდა იყოს ოპოზიცია. კი, გასაგებია. ეხლა უმრავლესობაში არის ოპოზიცია. სამწუხაროდ ის ადამიანები, ვის მიმართაც საზოგადოებას ძალიან ბევრი კრიტიკული შეკითხვა აქვს. ხელისუფლების ბრალი, პოლიტიკურმა პროცესმა მთლიანობაში მიიყვანეს აი ამ მდგომარეობამდე ეს მას შესთქმები. რაც ეხება მოდით მე არ მინდა დამრჩეს უთქმელი, რადგან გადავდივარ თემიდან თემაზე. სამართალი ამ საკითხში უნდა დადგეს. ამიტომ არ მაინტერესებს მე რაღაც პოლიტიკური ელფერი ამ აქციების.
ნებისმიერ აქციაზე მარტოც რომ იდგეს მივალ და დაუდგები გვერდით სულ საჭიროა თვეების განმავლობაში ზაზასარავით ამ აქციაზე არ ვიყავი დავაფიქსირე აი მაგიტომ ზუსტად მე დამჭა თავიდანვე ეს არ დამიმალავს აი გამოცხადდა თუ არა სასამართლოს განჩინება რა დროს დამჭირდა ტექსტის აკრეფაზე იმ დროში დავწერე ის რაც დევს ღიად და იწყება ზუსტად იმ სიტყვებით რომ ის განაჩენი რომელიც დადგა არის მიუღებელი და ასე შემდეგ სრულდება თანადგომით სოლიდარობით და იმითი რომ ამ პიროვნებამ მშობლებმა სამართალი უნდა იპოვა სხვა გამოსავალი არ არსებობს მე კი არ უნდა ვიპოვოთ თქვენ კი არ უნდა იპოვოთ პირველ რიგში მათ უნდა იპოვონ რომ დავინახავთ რომ ისინი მეტნაკლებად კმაყოფილი ვერ იქნები როცა შვენს დაკარგა მაგრამ სამართლიანობის კუთხით როცა დავინახავთ რომ პირველ რიგში ზაზასარალიძე არის მორალურად დაკმაყოფილებული აი მაშინ ჩავთვლით საზოგადოება თავს იმ ხრივ რომ საზოგადოებამ მთლიანად და სამართალმა პური ჭამა მე აბსოლუტურად გეთანხმებით, როდესაც საუბარია ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების დასჯაზე, იმ რეჟიმის წარმომადგენლების დასჯაზე და ამბობენ რომ იცით რა არის დრო გავიდა, სხვათა შორის ამ ხელისუფლების წარმომადგენლები ეხლაც. ხო და აი დროის გასვლაზე არის წინა პერიოდი კი არა, ამ ახლანდელი წარმომადგენლებიც ამბობენ რომ აღარ ვილაპარაკოთ იმ 9 წელიწადზე, მე ყველას ვეუბნები რომ იცით რა არის, მე არა მაქვს უფლება რომ ვინმეს რამე ვაპატიო, ვისაც რამე დაუშავეს 2012 წლებში, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად არაფერი დაუშავებია. თუ შეუძლია სულხან მოლაშვილის ოჯახს, გიორგი გამცემლიძის ოჯახს, ვაზაგაშვილის ოჯახს, გირგვლიანის ოჯახს, მათ უნდა თქვან, გურამ გირგვლიანმა უნდა თქვას, რომ მე ვაპატიე ჩემი შვილის მკვლელებს. ჯამბულ გამცემლიძემ უნდა თქვას, სიალა ვაზაგაშვილმა უნდა თქვას, მე ვაპატიე ჩემი ძმის და ჩემი ძმისშვილის მკვლელებს. მე რა უფლება მაქვს რომ ვთქვა, რომ აი ვაზაგაშვილის მკვლელებს მე ვაპატიე. ხო, რა თქმა უნდა. და ეს დამოკიდებულებაა სწორედ რომ მათ შენს ასეთ განწყობებს როგორიც ახლა გაჩნდა თქვენ რაც ბრძანეთ აბსოლუტურად გეთანხმებით ზაზასარალიძეს და დავით დადუნაშვილს უნდა გაუჩნდეთ ეს განცდა რომ სახელმწიფომ დადუნაშვილის დასაჯა მეტნაკლებად ახლა მე დეტალები რა თქმა უნდა არც მე მოვისმინე ხო მაგრამ ორივე ახლა როცა იმ ბავშვის მიმართ მკვლელებთან მიმართებაში დადგა საკმაოდ მკაცრი განაჩენი და ის რაც შეიკვეცა ყველამ არ იცის ანუ 14 მიუსაჯეს და 1/4 მოაკლდა ეს არასრულწლოვანთა მარცხაჯულების ხო ფარგლებში ანუ აკლდება 1/4 სასჯელს და ამიტომ არის იქ 9 წელი და 10 წელი თორემ იქ არის 13 და 14 წელი სასჯელი თუმცა ესეც არ არის საკმარისი მაგრამ მაინც უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ ბავშვებთან გვაქვს საქმე და საზოგადოებისგან იზოლაციის მიზანი არის ნუ რა თქმა უნდა პირველ რიგში იზოლირება, მაგრამ არის ის რომ ადამიანმა გაიაზროს თავისი დანაშაული, რაც ჩაიდინა და საზოგადოებას დაუბრუნდეს ნორმალური წევრი საზოგადოების. ამით კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბავშვებთან და ბავშვის ფსიქიკასთან გვაქვს საქმე. და რაც შეეხება ზაზასარალიძეს, აქ ну აღარ განმეორდები ახლა რომ არ წავიღოთ მისაყვანია ეს ყველაფერი სასამართლომაც დაადგინა რომ იმ ადამიანს არ მოუკლავს ვისაც მიუსაჯეს ის 13 და ეხლა 9 წელი კითხვები არ უნდა დარჩეს იმასთან დაკავშირებით რომ იქ ვინმემ რაიმე მიჩქმალა არ აქვს მნიშვნელობა ეს გამოძიების პროცესში იყო იქ იყო რაღაც ექსპერტიზების დონეზე რაღაც შემოგდებული გაურკვეველი ისა რა ქვია დასკვნები რომელმაც ყირაზე დააყენა ყველაფერი და ეს გასარკვევია რამდენად შეესაბამებოდა ყველაფერი სიმართლეს და ასე შემდეგ. ანუ სრულყოფილად თავიდან ბოლომდე უნდა ჩატარდეს ყველაფერი და პირველ რიგში მამამ, ოჯახმა და შემდეგ საზოგადოებამ უნდა მიიღოს სრულყოფილი პასუხები და ამიტომ ვამბობ მე რომ ზუსტად ეს მაინტერესებს. ის რომ ხელისუფლებამ აი ამ გამოძიების პროცესიდან გამომდინარე სერიოზული დარტყმა მიიღო რეპუტაციის მხრივ. დიახ, პროკურატურამ მიიღო ეს დარტყმა. ხო, მთლიანობაში ვლაპარაკობ. ისე აღმოჩნდა, რომ მთავარმა პროკურორმა თვითონ აღიარა ეს. როდესაც 6 თვის მერე, მას შემდეგ რაც ამ საქმეზე გამოძიება დაამთავრეს და სასამართლო განიხილავდა უკვე თქვა, რომ ჩვენ ამ საქმესთან დაკავშირებით მოვიწვევთ უცხოელ გამომძიებლებს.
ეს იმას ნიშნავს, რომ მისი გამომძიებლების კვალიფიკაცია არ ყოფნის, ან მისი გამომძიებლების მიმართ საზოგადოებაში არ არსებობს ნდობა. ასე, როცა იწვევ უცხოელ სპეციალისტს, ყოველთვის ნდობის პრობლემა დგება ან კომპეტენციის. ჩვენ ხშირად მოგვიწევია ამერიკის სპეცსამსახურების წარმომადგენლები სხვადასხვა ვითარებიდან გამომდინარე, ზუსტად მაგ მიზნით, რა თქმა უნდა, პირველ რიგში კომპეტენციის კუთხით. ამიტომ ვადებს დაუბრუნდები მე პირველ რიგში რაც მაინტერესებს ეს არის ის რომ არ აღმოჩნდეთ იმ სიტუაციაში რომ გავიდა 1 წელი, გავიდა 10 წელი და ასე შემდეგ. მაინც არაფერი არ გაიგო. რეპუტაციაზე ვილაპარაკეთ, აი ეს თქვენ რაც ჩამოთვალეთ ფაქტები იმ ხელისუფლებამ ეს დარტყმა მიიღო. სამართლიანობა აღდგა, არ აღდგა მეორე მხარეა ამ შემთხვევაში და მაგას არ ვეხებ. ამ ხელისუფლებამაც ეს დარტყმა მიიღო და ძალიან სერიოზული. მაგრამ აქ მნიშვნელოვანი არის რომ ისევ არ 1 წლის მერე და 10 წლის მერე არ ვისაუბროთ რომ აი ზაზა სარალიძე თუ აპატია ან თუ აპატიებს. აი ახლა ცხელზე ეს ყველაფერი უნდა მივიდეს ბოლომდე. დანარჩენი არის კონსტიტუციის ფარგლებში ჩასაყენებელი. მე ასე ვფიქრობ ახლა, ნუ რა ახლა ოპოზიციას ვერავინ ვერ მოუშლის, შეიძლება ჩვენც რო ვიყოთ პოლიტიკურ პროცესებში ჩართული, გარკვეული ასე ვთქვათ, სარგებლის მიღებას ისინი ცდილობენ აქედან, მაგრამ არსებობს მაინც რაღაცა ზნეობრივი ბარიერები, რომელიც არ უნდა გადალახო ადამიანმა. არის თემები, რომელიც თემებიც ალბათ უნდა გაიტანო. მე ამიტომ ვამბობ, თავში მაგიტომ დავიწყე, რომ აი ეს ყველაფერი არის სამკურნალო. და ამაში ყველა უნდა იყოს ჩართული. ყველა ვისაც ორი სიტყვა ეთქმის საზოგადოებაში. და შედეგთან ბრძოლასთან ერთად, რა თქმა უნდა, შედეგი ასეთი მძიმე შედეგთან ბრძოლასთან ერთად აუცილებელია მიზეზებთან ბრძოლა, იმიტომ რომ ეს არ არის ერთეული სკოლების პრობლემა და შესაძლოა ღმერთმა ყველა დაიფაროს, რასაკვირველია. ძალიან მძიმე მდგომარეობა შეიძლება აღმოჩნდნენ იმ პრესტიჟული სკოლების მოსწავლეებიც, სადაც ბატონო ბონდო სტატისტიკა თანამდებობის პირების შვილების სწავლობენ და ეს არ არის სასურველი ბუნებრივია. არც იმ შემთხვევაში, არც ამ შემთხვევაში, სადაც არ უნდა იყოს, რომელ სკოლაშიც არ უნდა ხდებოდეს. ამიტომ შეიძლება საკუთარ თავზე გამოსცადონ ამ ადამიანებმა თუ არ იზრუნებენ და თავის ძალმოსილებას, თავის ასე ვთქვათ, ხელისუფლებაში ყოფნას არ გამოიყენებენ იმისთვის, რომ გაჯანსაღდეს ეს პროცესი სკოლებში. კი, რა თქმა უნდა, ბავშვების პრობლემა მარიც ის პოლიტიკოსი, ჟურნალისტი მეშახტე მაღალი თანამდებობის პირი თუ საკმური ეს ყველას შეხვდება. ეს ვირუსივით არის, რომელიც შეიძლება ყველას შეეყაროს. ბატონ ამირან, მოусმინოთ ახლა მაყურებელი გვიკავშირდება პირდაპირ ეთერში და შემდგომ განვაგრძოთ საუბარი. დიახ, გისმენთ. გამარჯობა ბატონო ბონდო. გამარჯობა. გეთანხმებით, რომ საინტერესო სტუმრებს იწვევთ და რომელმაც ბრძანა რომ ყველა ვართ პასუხისგებელი ამ ტრაგედიის შედეგებზე. და ამიტომ მეც ვიტყვი რომ ჩვენ თუ არ გვინდა რომ ჩვენი მოსწავლეები ბინძური თამაშების გენიოსება ჩამოყალიბდნენ, სასწრაფოდ უნდა მივხედოთ განათლების სისტემას. რა თქვია შენი მოსწავლე დანას ატრიალებს, ბასრი იარაღი აქვს და ბავშვები გეხოცება სკოლაში. აქ დირექტორიც უნდა მოიხსნას და განათლების მინისტრიც. ადრე ჯინსების თაობა ერქვა მათ თანატოლებს და ამათ რისი თაობა დავარქვათ? სკოლისგან უყურადღებოდ მიტოვებული ბავშვების თაობა? ისინი სამართლიანობის გზნობით მაინც გამოირჩევოდნენ, მეგობარს ხელს არ შეუბრუნებდნენ, მეგობარი ეს დანაშაული პირიქით შეეძლოთ თავის თავზე აეღოთ და ამ ბავშვებს თუ უნდათ რომ თავიანთ მეგობრებს ჩახედონ თვალებში, თვითონ უნდა გამოიძიონ ეს დანაშაული და ეს ავტორიტეტს მოუტანს რა თქმა უნდა. დიდი მადლობა. მინდა ბატონო ბონდო რომ დათო ტურაშვილი მოიწვიოთ თქვენს ეთერში, ის ძალიან კარგად დაახასიათებს აი ამ ჩვენი განათლების სისტემას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, მაგრამ დათო ტურაშვილის ბოლოდროინდელ ლექსიკას თუ მივადევნებთ თვალს, მაინც და მაინც არ ამგონია საეთეროდ ღირდეს. რაც შეეხება რაზეც თქვენ ბრძანებთ მაყურებელს მიმართავ, ეს არის ძალიან სერიოზული პრობლემა მართლაც. ამ ბავშვებმა არაფერი არ უნდა გამოიძიონ, თქვენი მოწოდება ამ შემთხვევაში ჩემთვის არ არის მისაღები. ამ ბავშვებმა რაც იციან, ის უნდა უთხრან გამომძიებლებს და თვითონ ვერაფერს ვერ გამოიძიებენ, სრულიად ბუნებრივია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იფიქრონ შურის ძიებაზე, რაზეც ყურადღებას ამახვილებდა ერთ-ერთ სატელევიზიო გადაცემაში ზაზა სარალიძე, რომ მისი შვილის მეგობრები შურის ძიებაზე ფიქრობენ. ეს აბსოლუტურად უნდა გამოირიცხოს ამ ვითარებაში. არ არის ქრისტიანული და კარგი იქნება, რომ აქ თავის სიტყვა თქვას საპატრიარქომ და განმარტონ ეს ყველაფერი და მეტი საუბრებია საჭირო, მეტი კონტაქტები საზოგადოებასთან და ბავშვებთან. ეს თემა საერთოდ უნდა მოკვდეს
სამართალი არ ითვალისწინებს შურისძიებას. შურისძიება არ არის სამართალი. სამართალი არის ის, როცა დადგება სასამართლო განაჩენი ისეთი, რომელიც მეტნაკლებად მისაღები იქნება ყველასთვის. ყველასთვის მისაღები განაჩენი არასდროს არ დგება, ეს გამორიცხულია, ხო? რაც ეხება ახლა განათლების მინისტრი ახსენა და ზოგადად სამინისტრო, ახლა არ ვიცი, მე ვთვლი რომ განათლების სამინისტრო ამისთვის ჩვენ პროკურატურაზე გვაქვს მეტი პრობლემა და გამოძიებაზე და ვთვლი რომ დაიკარგა საგანათლების სამინისტრო. აი ამოიცნო ზუსტად ის დღეს ვფიქრობდი ამ თემაზე. განათლების რეფორმამ მიგვიყვანა ჩვენ აქამდე რომ ამ საკითხზე ვლაპარაკობთ. საგანმანათლებლო სივრცე დაიცალა, მოდი ასე ვთქვათ, პირდაპირ განათლებისგან, მეცნიერებისგან. ეს ზოგადად განათლების და მეცნიერების სამინისტრო ქვია და სკოლიდან გავიდა განათლებაც, გავიდა მეცნიერებაც და შემოვიდა ეს ჩვენ ზოგადად მოვახდინეთ. ის რაც აბსოლუტურად მიუღებელია ნებისმიერი განათლების სისტემის განმავლობაში მოვახდინეთ ეს რასაც თქვენ ბრძანებთ და რა თქმა უნდა ახლა ნახევარი წლის დანიშნული მინისტრის პრობლემა არ არის რაც სკოლაში, მაგრამ მე ვამბობ რომ აი ამ პროცესებში ამ თვეების განმავლობაში დაიკარგა განათლების სამინისტრო არაჩანს. ჩვენ ვერ ხედავთ, მე ამას ვამბობ. კაც გამოხმაურება, არც მუშაობა, გადართული ვართ ყველა გამოძიებაზე, პროკურატურაზე, აქციებზე. და არ არის ეს საკმარისი. მე დავსვი რამდენჯერმე შეკითხვები ამ იმართულებს, მაგრამ პასუხები არ არის. არც სკოლის პასუხისგებლობაზე საუბრობს ვინმე, არც განათლების სისტემის პასუხისგებლობაზე, არც სამინისტროს პასუხისგებლობაზე. ფაქტობრივად ისე აღმოჩნდა, რომ თურმე ყველაფერზე პასუხისგებელი ყოფილა პროკურორი შოთაძე, რომელიც გადადგა. და დასასჯელი არავინ აღარ არის. აი თვითონ შოთაძის გადადგომა თქვენი აზრით რა იყო ეს ადამიანი განტევების ბაცად გადაიქცა ამ პროცესში? არ უშველა სხვათა შორის ბატონო ამირან. არ უშველა, იმიტომ რომ როცა ზეწოლის და აი საქმეც მაგაშია. შოთაძის გადადგომით არ შეწყდა აქციები. არ შეწყდა, იმიტომ რომ ახლა ვინც ვართ გამოცდილები ამ 25 წლის განმავლობაში ვადევნებ ჩვენ თვალს საქართველოში, საქართველოს გარეთაც აი ესეთ საპროტესტო აქციებს ყოველთვის ასეა. როცა საქმე არ უნდა მიიყვანო იქამდე რომ ვიღაცა გადადგეს. როცა საპროტესტო ტალღა ითხოვს ვინმეს გადაყენებას, ყოველთვის მოყვება იმას შემდგომი მოთხოვნა, როგორც კი დაკმაყოფილდება. დააკმაყოფილებ მოყვება შემდეგ. და ყველასთვის გასაგები იყო. მე მგონი რომ მთავრობის გადაყენებამდე და ვადამდელ არჩევნებამდე მივიდოდა ეს ყველა. ამიტომ არის ეს სიამოვნო. ხვდებით? მე არ მაინტერესებს ამ ეტაპზე ახლა შეიძლება ვინმე მაგიქვას რომ ხელისუფლების სასარგებლო პოზიცია არის. კი, შესაძლოა არის ასე და ეს უნდა ვაღიაროთ. ჩვენ იმაზე უნდა ვილაპარაკოთ, რასაც ვფიქრობთ. ამოვიდეთ იქედან. სასარგებლო ამაზე ვერ ვიფიქრებ. იდგეს ეს აქცია, როგორც კი გააშორებენ ამ იმას, რა ქვია, პოლიტიკურ მოთხოვნებს, ყველა წავალ და ყველა დაუდგები. მე წავალ და დავდგები იქ. გამოძიების ბოლომდე მიყვანის მოთხოვნით. ხო? მივიყვანოთ ბოლომდე, დაჭირდება ერთი კვირა ვიდგეთ. ერთი თვე ვიდგეთ. დამთავრდება, მე გამოვიდნენ პოლიტიკოსები და აი ამ პრობლემაზე რაც დაემართა ხელისუფლებას დაიწყონ ახალი საპროტესტო ტალღა და თუ უნდა ყოველ წელიწადს ჩაატარონ 5 არჩევნები საპარლამენტო, ჩემთვის ეს არ არის პრობლემა. იტალიაში ყოველ წელიწადს ხო ახალი ის არის. ბატონო ამირან, პროცესებს რო თვალი მივადევნოთ, აი ესეთი სურათი იხატება. 31 მაისს დაიწყო ეს აქციები პროკურატურიდან. პროკურორზე მკითხეთ და არ არის გამორიცხული რომ ახლა იმ მომენტში ყოფილიყო როგორც განტევების ვაცი და რაღაც ამ ტალღის შეწირვა სტაბილურობისთვის. არ არის გამორიცხული, მაგრამ სხვათა შორის მიწერია ეს ზუსტად იმ სტატუსში, რომელზეც გითხარით, ანუ ჯერ კიდევ გადამდგარი არ იყო და მაშინ დავწერე რომ რა არის ეს თანამდებობაზე ის ძიუდოს ნაკრებმა მედლები რო ვერ აიღო ნაკრების მწვრთნელები დაითხოვა ფედერაციის პრეზიდენტად. მე ძიუდოისტები ითხოვდნენ ფედერაციის პრეზიდენტის გადადგომას. მაგაზეც მეწერ, უნდა გადადგა. საერთოდ არაფერს არ გადადგა და ბოლოს ისე გადადგა, რომ გაიპარასავით გამოვიდა. ბოლოს მაინც გადადგა, ანუ აქამდე მივიდოდა, იმიტომ რომ ეს დუღილი ჩანდა, რომ მივიდოდა აქამდე. ანუ მე რას ვამბობ? თუ ნაკრებმა ძიუდოს ვერ აიღო მედლები, მწვრთნელებს ითხოვენ, ხო? ანუ მწვრთნელების საქმიან ამოცანა რა არის? ნაკრების წარმატება.
ფეხბურთზე არა აქვს საუბარი, ხო, რომელშიც ვერ ვახცევთ მეოთხედი საუკუნეა თბილისის დინამოს მე და არც გათავისუფლებაშვილის და არც დანიშნა არავის. აღარ ვახცევთ ყურადღებას, მწვრთნელის გვარიც არ ვიცი ბოლო ვინც არის გულახდილად ვლაპარაკო. მაგრამ ძიუდო, ჭიდაობა და ასეთი სპორტი მივეჩვიეთ რაგბის უკვე, რაგბიში რო რაღაც დაიწყოს პრობლემები, ისევ მივადგებით მწვრთნელს, მივადგებით ფედერაციას, ხო? აქაც არის ანალოგიურად, როცა გამოძიება პროკურატურა წარმოებდა, ვერ დააყენა ის შედეგი, რომელიც მისაღები იქნებოდა მეტნაკლებად საზოგადოებისთვის. დგება პასუხისმგებლობა და არ უნდა მიიყვანო აქამდე. ანუ ეს არ არის ჩვეულებრივი რაღაც რიგითი და ამით გაცილებით უფრო ავტორიტეტულად მიდის ხოლმე ადამიანი, როცა ესე დროს ხედავ, ვერ შევასრულე ჩემი ფუნქციები, რათა დამდგარიყო სათანადო განაჩენი. არა და საზოგადოების ინფორმირება უნდა ეცადა პროკურატურას, ჩაკეტილიყო და სასამართლოში. უნდა ეთქვა საზოგადოებისთვის, რომ ჩვენ დავიწყეთ ამ საქმის გამოძიება, ერთი თვის მერე, ან სამი თვის მერე თუ გნებავთ და ეთქვათ, რომ იცით რა არის. ძალიან მძიმე, ასე ვთქვათ, კედელს შევეჯახეთ. ჩვენებებს არ გვაძლევენ მოწმეები. მაგი ითქვა თავშივე გახარიამ განაცხადა და სასამართლოს განაჩენამდე ბრალდებელი მხარე ვერ იტყვის, რომ აი სუსტი არგუმენტები მაქვს სასამართლოზე და გავიგე, მაგრამ 100 მოწმინდა რომ 20 ჰქონდა მარტო ჩვენება მიცემული. ეს იმას ნიშნავდა, რომ საქმე არ იყო გამოძიებული. ხო, მაგაშია საქმე და თუ საზოგადოებას საქმის კურსში ჩააყენებდა, შესაძლოა ვიღაცას რაღაცა ჩვენც ყველა ვიფიქრებდით იმაზე, რომ იცით რა, თუ თქვენ ჩვენებებს მე პროკურორის თავის გამართლებას კი არ ვცდილობ. გადაბრუნებული ორმის შემდეგ ის არის გზა, ეს არის სწორი გზა. საზოგადოებასთან კომუნიკაციის გარეშე საგამოძიებო ორგანოები ჩაკეტილ ვითარებაში ასეთ რეზონანსულ საქმეებს ვერ გამოიძიებენ. კომუნიკაცია ამ ხელისუფლების საქმეების ქუსლია უკვე 6 წელი. სამწუხაროდ. მობილურით გვიკავშირდება მაყურებელი და ახლა მას მოვუსმინოთ. დიახ, ისმენთ. გამარჯობათ ბატონო ბონდო. გამარჯობათ. გამარჯობათ ბატონო ამირან. და ბატონო თქვენთან ორი მოკლე კითხვა მაქვს. გეტყვით მე მგონი პირველი, მე მგონი ჩვენ თავი გვაქვს, საქმე გვაქვს ამ კლუბასთან დაკავშირებით. ახალ თაობის ინტერნეტ დიზებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ ეს მკვლელობა ის ზუსტად ისე TV ჩატარდა, როგორი თამაშიც არის კოუნტერი. სადაც შენ მოწინააღმდეგეს ჩეხავ დანით, ან ჩეხავს, მაგრამ შენ გაკდება სიცოცხლეები, მაგრამ საბოლოო ჯამში არ გკდები. აი ზუსტად ეს მოტივი დავინახე მე ამაში. თქვენ რას ვიტყვით ამასთან დაკავშირებით? და მეორე, გეტყვით რა. ახალგაზრდობამ, როდესაც სარალიძემ განაცხადა, რომ მე ხელისუფლება მიმიყვანა პოლიტიკამდე და მოითხოვა პოლიტიკოსების მოსვლა უკვე მეორე დღეს, გაიგა დადებითი ევროპული ნაბიჯი გადადგეს, როდესაც წავიდნენ ვაკეში და დააფიქსირეს იგივე პროტესტი, რო არა ზოგიერთი ოცნების მაჟორიტარი, რომელიც პარლამენტარი ყოფილი, რომელიც მხოლოდ ვაკეში ჩამოვიდა მაშინ, როცა ეს თბილისში პარლამენტარობის მიღწევის დროს მოხდა. აი ამან გააფუჭა საქმე, რაც თქვით ამასთან დაკავშირებით. ხელისუფლებას მე მგონი თუ არაფერს გააკეთებს, დეგოლის გზა წინ აქვს. 1968 წელს დეგოლი გადაახენეს სტუდენტებმა აქციებმა. არა? მადლობა დიდი. პირველი შეკითხვა იყო იმის თაობაზე, რომ კომპიუტერულ თამაშებში სწორედ ის სადისტური ელემენტებია, რომელიც გამოიყენეს ხორავას ქუჩაზე მკვლელობის დროს და იმ თამაში არის ასეთი რაღაც გაკლდება, როდესაც აი ასე დაჩეხავ მოწინააღმდეგეს, მაგრამ საბოლოო ჯამში ძლიერდები. კომპიუტერული თამაშები არის ეს ერთ-ერთი რაღაც ნაწილი იმ პრობლემის, რაზეც ჩვენ თავში ვსაუბრობთ. რომელიც ფსიქიკაზე მოქმედებს ბავშვებს. რა თქმა უნდა, ეს არის ერთი ისა, რა ეს აღიარებულია სოფლიოში ამ კომპიუტერული თამაშების პრობლემები, მაგრამ გაცილებით ღრმა არის ღრმა ფესვები აქვს იმას, რაც მივიღეთ ჩვენ. ეს ფაქტი, ანუ რის გამო მოხდა, საერთოდ რა ხდება, რა სულისუფლებს, თქვენ საუბრობდით მანდატურებთან დაკავშირებით, რომ მოხდა ეს ტრაგედია, ატყდა ხმაური მხოლოდ ამ მანდატურებზე და იქაც წავიდა რაღაც პოლიტიკური ქულების ის, რომ აი გააუქმეთ. ეხლა სამ-სამი მანდატური რომ დაეყენებინა ამ ხელისუფლებას სკოლაში, მერწმუნეთ, რომ ეს ტრაგედია შეიძლება 3 კი არა 30-იც რო ყოფილიყო, მაინც ვერ ავიცილებთ ამ ტრაგედიას.
აი მაშია საქმე ზუსტად და რაც აუცილებლად მინდა იმ სკოლის დირექტორის პრობლემასაც რადგან თავში ახსენე და მე პასუხი ვერ გავიგე. არავის არ დაუყენებია. მე არ ვიცი ვინ არის ეს ადამიანი. გვარდასახელიც არ ვიცი. ამ დირექტორზე არ ვამბობ, ზოგადად ცნებაზე დირექტორის ავტორიტეტი სკოლაში უნდა იყოს ნომერ პირველი. არ შეიძლება მას ყავდეს ვიღაცა ზედამხედველი თავისი. უფროსი. ხო, საუბრობენ თან იმავე სკოლაში. ხო, ვერ თავხდებით ამ თემაზე არიან ამ ესე იგი მეორე პოზიციის მომხრეები, მიწევ სოციალურ ქსელშიც კამათით და ისეთ ცხოვრებაშიც, რომ ის უნდა იყოს დამოუკიდებელი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეხლა თუ დირექტორი არის მაგალითად დანიშნული სამინისტროდან, რომელ სამინისტროსაც ექვემდებარება ეს მანდატური, ვერაფერს ვერ უზამს ის დირექტორს. არის ასეთი სიტუაცია და ეს სხვა სტრუქტურებშიც ასეა. დაუშვათ თუ გინდა თავდაცვის სამინისტროში ან სხვა უწყებაში აიღეთ გენინსპექცია, რომელიც წავა და რომელიღაცა სტრუქტურის ხელმძღვანელს შეამოწმებს და თუ ის სტრუქტურის ხელმძღვანელის უკან მინისტრი დგას, ანუ სისტემური პრობლემებთან თუ გვაქვს საქმე, ეს არ შვედი. მე მესმის თქვენ რა შედარებაც მოიყვანეთ, მაგრამ მანდატური არ ამოწმებს დირექტორს. ამ შემთხვევაში მანდატურმა უნდა უზრუნველყოს წესრიგი სკოლაში. მანდატურები და განათლების სამინისტრო თავს იმით იმართებდა, რომ ეს დანაშაული არ მომხდარა სკოლაში. თუმცა როგორც ვრცელდება ინფორმაცია, ეს დანაშაული დაიწყო სკოლაში. სკოლაშია დაწყებული და ეხლა შემდეგ დამთავრდა ხორავას ქუჩაზე. სტუდიაშიავლენ თუ ხორავას ქუჩაზე, სხვათა შორის ახლად ჯარში მოხდა პრობლემა და გუშინ დამიკომენტარა ერთ-ერთმა უცნობმა პიროვნებამ სოციალური ქსელით, შეეშვით ამ მეტროს და რაღაცა სხვა პრობლემებს და აქციებს აგერთ და სურათი დადეს ჯარისკაცის, რომელიც არის სასტიკად ნაცემი. და არის თავდაცვის სამინისტროს განცხადება, რომ ეს ინციდენტი მოხდა მაშინ, როცა ჯარისკაცი იმყოფებოდა თვითდათხოვნაში და უпростоრად დათხოვნაში. დათხოვნაში იქნება ჯარისკაცი შვებულებაში თუ მარზე იქნება გაშვებული თავდაცვის სამინისტროს პრობლემა ამით არ იხსნება არც მისი მეთაურების. კი, სანამ ის სამხედრო მოსამსახურე თითულება. სამხედრო მოსამსახურე სახლშიც რო ძინავს სამხედრო მოსამსახურეს, იმაზეც აგებს თავდაცვის სამინისტრო და მეთაური პასუხს. სახლიდან სანამ მივა ნაწილამდე იმ პერიოდში ყოველთვის სამხედრო მოსამსახურეა ის. თუმეტეს თუ ეს ინციდენტი მოხდა სამხედროებს და ინციდენტზე კი არა იქ დანაშაულთან გვაქვს საქმე და გამოსაძიებელია, იმიტომ რომ სასტიკად არის ნაცემი და მძიმე მდგომარეობაში არის ახალგაზრდა. თუ ეს მოხდა სამხედროებს შორის, არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ეს ნაწილის ტერიტორიაზე იყო თუ ნაწილის ტერიტორიის გარეთ. ეს მაგალითისთვის მოვიყვანე, იგივე ეხება სკოლას. როგორც ცდილობენ თავიდან აიცინო პასუხისმგებლობა. შენი მოსწავლე სად ჩხუბობს, სად კლავს, სად ჩეხავს ადამიანს, რა მნიშვნელობა აქვს? ჩვენ თუ სკოლაზე ეხლა აი იმ გზით თუ წავალთ, რომ სკოლა მხოლოდ განათლებას იძლევა და არ არის აღზრდელი, მაშინ სკოლას შეგვიძლია მოუხსნათ პრობლემა. თუ აღზრდა არ არის, მაშინ ჩვენ შეგვიძლია მსჯავრდებულები არიან ის ბიჭები, ის ახალგაზრდები. ხო, მაშინ ჩვენ შეგვიძლია მსჯავრდებულების განათლების დონე შევამოწმოთ. ხო, მაგრამ ჩვენ ამას არ ვამოწმოთ, როცა დანაშაული ხდება. უნდა შეასაკო. აღზრდა არის განათლების ნაწილი და ამაში უნდა შევთანხმდეთ და თუ ამ კუთხით წავალთ, მაშინ პრობლემასაც ვუმკურნალებთ. მაყურებელი გვიკავშირდება, ახლა მას მოусმინოთ და შემდგომ განვაგრძელოთ საუბარი. თემა ისეთი, რომ ძალიან სწრაფად იწურება გადაცემისთვის განკუთვნილი საეთერო დრო. დიახ, გისმენთ. დიახ. გამარჯობა. ამ ყველაფრის თავი და ყველაფრის პრობლემა საერთოდ არის საქართველოს დირექტორი ბიზნეს ბურუშიძე, რომელმაც დანიშნა კი არა არჩევნები უბრალოდ თავისი საყვარელი ხალხი დანიშნა. მეორე კიდევ რაც შეეხება დათო ტურაშვილი, ეგრას ავტორიტეტული პიროვნებაა, რომ ობიექტივი მოიყვანო და კიდევ სუნი აუვიდეს მაგ ტელევიზიას. მესამე კიდევ გამოდიან ტარამარა განათლების წარმომადგენლები და წავიდა იზრო და დამთავრდა, როცა მასწავლებელი იყო ავტორიტეტიო. და ვინც ამ სიტყვებს იძახის, მე იმათ უბრალოდ მინდა ვკითხო. თუ მასწავლებელი ავტორიტეტი არ არის, მაშინ ვიღაც უნდა მიბაძოს მოსწავლემ მე თქვენი ამ ფრაზის და უბრალოდ ენტრა ეკრანზე გამომტანის დედა ვაპირე რა. არ გავიგე რა თქვა. ძალიან გაბრაზებული ადამიანი, რა თქმა უნდა, სკოლაში მასწავლებელი უნდა იყოს ავტორიტეტი, თუ მასწავლებელი არ იქნება ავტორიტეტი, აბა ვინ უნდა იყოს ავტორიტეტი, სრულიად ბუნებრივია, რომ სკოლაში მასწავლებელი უნდა იყოს ავტორიტეტი და სულ
ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ, მაგრამ სამწუხაროდ რომ მითარგმნით ვერ ხვდები ამ დინამიკში. ვიზე გაბრაზდა და ბოლოში გაბრაზდა იმ ადამიანებზე, ვინც სკოლაში მასწავლებლების ავტორიტეტი შეარყია, დასცა და გაანადგურა. ხო, მე ვფიქრე რაღაცა ჩემს არა. ხო, ჩვენ ზუსტად მაგაზე ვსაუბრობთ. ეხლა ნუ ეს ემოციები ჯობს, რომ ჩვენ მაინც ისე ვქნათ, რა ქვია, ეთერს მიღმა დავტოვოთ ხოლმე. და საერთოდ ემოციებისგან თავი შევიკავოთ ყოველთვის. ზუსტად მაგ დაძაბულობაზე ვსაუბრობთ. რაც დაუწუნა ტურაშვილს სამწუხაროდ თვითონ დაემართა ის. ამ დაძაბულობაზე ვსაუბრობ. მე დაძაბულია მედია, დაძაბულია სოციალური ქსელი, Facebook-ი, რომელსაც მეტწილად იყენებს ჩვენი მოსახლეობა და დაძაბულია ქუჩა, ტრანსპორტი, ყველაფერი. განვიმუხტოთ უნდა. მესმის რომ პრობლემებია და ყველამ ვისაც ჩვენ რაღაც რა ვიცი 2 თუ 3 კაცი აუდიტორია გაგვაჩნია მკითხველი თუ მსმენელი ამ კუთხით უნდა ვიმუშაოთ თუ საზოგადოებას არ უმკურნალეთ პრობლემებს გაცილებით მეც მივიღებთ სამკურნალოს იმას არ გულისხმობ რომ ავამტყოფები ვართ მაგრამ აი ამ დაძაბულობას მოაქვს პრობლემები როდესაც ეს იმ პრობლემებს აი ბავშვებში რაც არის ის პრობლემები ის არის შესასწავლი და მოსაგვარებელი რაცაც ბრძანებდა პატივცემული რაც ეხება ავტორიტეტს სკოლაში ზუსტად მაგაზე ვსაუბრობდი უნდა შევქმნათ ესეთი სისტემა რომ მასწავლებლის ავტორიტეტი უნდა იყოს სკოლაში ახლა არ ვიტყვი რომ ჩვენს დროშიც ახლა უყვართ ხო გახსენება და ჩვენს გვიყვართ ჩვენ დროში და რაღაცა მაგრამ კაცრი მასწავლებლები მეტნაკლებად მოგიერი მასწავლებლები კაცრეზე და ასაგზეც იყო ახალგაზრდა მასწავლებლები რომლებსაც ავტორიტეტი ჰქონდათ გაკვეთილზე ზუსმენდით და რაღაცას სწავლობდით მისგან ყოფილა საკმაოდ ასაკოვანი გამოცდილი მასწავლებლები რომლებიც ჯოხებს და რაღაც ისროდნენ ხოლმე რა ქვია გაკვეთილზე და ყველი ხმაური და ცივილკივილი ესმოდა მთელ სკოლას ახლა ყოველთვის იყო პრობლემები მაგრამ მთლიანობაში და იგივე ეხება რა თქმა უნდა დირექტორი უნდა იყოს ავტორიტეტი და კარგი იქნება რაიმე ისეთ მოდელს თუ შევიმუშავებთ რომ დირექტორი იყოს არჩევითი და არ იყოს დანიშნული მაგრამ არა ლოტოტრონით ხო არანაირ ლოტოტრონით როგორც ადრე ლომაიამ შემოიღო ის უნდა იყოს არჩევითი თავისი კვალიფიკაციით და ასე შემდეგ უნდა აერჩიოს ან სკოლა ან ხალხმა არ ვიცი ამას როგორ მოიფიქრებენ დირექტორი უნდა იყოს დამოუკიდებელი და მის თავზე იქ ვერავინ ვერ უნდა იდგეს ვერც მინისტრი ვერც თუ არ ყვევს კანონებს და ვერ ასრულებს თავის ფუნქციებს რა თქმა უნდა მუშაობს სისტემა და მუშაობს მაგრამ შეშინებული არ უნდა იყოს შეშინებული დირექტორი სკოლას ვერ მართავს და ერთი საკითხი ამ როდესაც ეს მკვლელობა მოხდა და შემდგომ საპროტესტო აქციები გაიმართა ბატონი ნიკოლეკიშვილი გამოეხმაურა ამას და თქვა ასეთი რამ რომ ადრე ამის გამო არა ამ აქციების გამო არა გამოძიებამ შედეგები ვერ დადო ამის გამო არამედ ეს ასეთი მკვლელობა ხდებოდა ძალიან იშვიათად მაგრამ ხდებოდა სკოლის დირექტორი მასწავლებელი სასწავლო ნაწილის გამგე განათლების განყოფილების გამგე რაიონული განყოფილების გამგე და აღმასკომის თავმჯდომარის მოადგილე ვისაც ეხება ეს თემა აი ესეთი კომენტარი გამოაქვეყნა ბატონმა ნიკომ მაშინვე ტოვებდნენ თანამდებობას. აქ ლაპარაკი არ იყო იმაზე, მე იმ დროს შვებულებაში ვიყავი, იცით რა, მე ახალი დანიშნული ნებისმიერი ადამიანი ტოვებდა თანამდებობას. სამწუხაროდ ხო, ძიუდოს ნაკრების მაგალითი ახლა პროკურატურასთან მიმართებაში ვიტყვით თუ სკოლასთან მიმართებაში ასია. როცა შედეგს იღებს აი ესეთ მძიმე სკოლას, ну так ვუბრუნდები მაინც იმას სკოლისგან რა გვინდა ჩვენ. მხოლოდ განათლება, რომელსაც მაინც ვერ ვაძლევთ ნორმალურს და უჭირდება რეპეტიტორები. თუ განათლებას და აღზრდას თუ სკოლას აღზრდას ხო ადამიანები უნდა მივიღოთ სკოლიდან თუ განათლებული ან გაუნათლებელი არამზადები თვათასე პირდაპირ რა თქმა უნდა ახლა აღზრდას სწორი ჯობია რომ ნაკლები ცოდნა გქონდეთ და ზნეობრივი ადამიანები იყვნენ ვიდრე მკვლელები და დახვეწილი მკვლელები და განათლებული რაღაც პროდუქტი უნდა მივიღოთ ჩვენ 11 წლიანი თუ 12 წლიანი განათლების შემდეგ ამ პროდუქტზე პასუხისმგებელი არის სკოლა. დიახ. ოჯახთან ერთად რა თქმა უნდა ეს პროდუქტი ვერ დაიდო დგება პასუხისმგებლობა. აქ არა საუბარი მხოლოდ აი ესეთი ტრაგიკული შემთხვევები ხდება რა ვიცი წლების განმავლობაში ერთხელ და შეიძლება ნახევარ საუკუნეში ერთხელ. თუ არ უმკურნალებთ მოხდება უფრო ხშირად.
სრულიად ვეთანხმები პასუხისგებლობას და ამიტომ ვამბობ მე რომ განათლების სამინისტრო დაიკარგა მეთქი ამ 6 თვის განმავლობაში არ აჩანს არც მინისტრი რა კეთდება სკოლაში არ ვიცით და გადართულივად იქნებ რამეზე მუშაობენ მე ვთხოვ განათლების სამინისტროს ჩვენ დაუთმობთ დიდი სიამოვნებით ობიექტივის ეთერს განათლების სამინისტროს იმისთვის რომ აგვიხსნან რა ასწავლა მათ ხორავას ქუჩაზე დატრიალებულმა ამ საშინელმა ტრაგედიამ და შესაბამისად მივცემთ ასე ვთქვათ საშუალებას რომ მაყურებელს და მსმენელს ჩვენ საზოგადოებას გააცნონ იქნებ სერიოზულ პროექტზე მუშაობენ იქნებ სტრატეგიაზე მუშაობენ იქნებ ისეთი რამ გააკეთეს უკვე რომ მომავალში მართლაც გადაგვარჩინოს ამ საშინელი პროცესებისგან და თავიდან ავიცილოთ მსგავსი რამის გამეორება მაგრამ გითხარით თქვენ კაი ხალხო პროკურატურასავით ნუ მოგივათ მე რო გავა 6 თვე და მე პროკურორი იტყვის შვეიცარიელი და იუგოსლავიელი ისინი უნდა ნიდერლანდებიდან უნდა მოვიყვანოთ პროკურორები ამ საქმის გამოსაძიებლათო და ამ მდგომარეობაში ნუ აღმოჩნდები დრო ცოტა დარჩა და ერთი რამ უნდა ვთქვა აუცილებლად რა აი მე მიმართავ ყველას პირველ რიგში ბავშვებს რომლებიც ბავშვები არ მუშტებს თუ იქნებთ უკვე ბავშვები არ ახარ და მით უმეტეს დანას თუ იღებთ ხელში უკვე ბავშვები აღარ ქვიეთ და ყველას ასე იყო თუ აზე მეტი თუ აზე ნაკლები არ აქვს მნიშვნელობა და მშობლებს რა თქმა უნდა ახლობლებს ყველას ერთი რამ მიცოდეთ რომ 100 დამნახველში სამუდამოდ რომ რაიმე დაიმალოს და მიიჩქმალოს ეს არის გამორიცხული ადრე თუ გვიან გაირკვევა და ჯობს შეინარჩუნოთ სახე და საზოგადოებას ნაკლები უარყოფითი რეაქცია ექნება თქვენს მიმართ პირიქით შეიძლება დადებითიც გამოიწვიოს რადგან ასეთი ნაბიჯების გადადგმა რასაც თქვენგან მოითხოვს საზოგადოება ვაჟკაცობას მოითხოვს და გამოიჩინეთ ეს ვაჟკაცობა და ითანამშრომლეთ გამოძიებასთან ქვეყანა დადგა ყირაზე აი ამ ტრაგედიის გამო და შეხედეთ მამას ოჯახს და მის ახლობლებს და ყველას როგორ შეიძლება ისდეთ სახში და რაღაცას ჩქმალავდეთ ადრე გვიან გაირკვევა 100 ადამიანიდან ოდესმე 1 ან 2 იტყვის აი ეს არ არის ისეთი შემთხვევა რომელიც ადრე თუ გვიან არ გაირკვეს მაყურებელი გვიკავშირდებოდა თუ არის ისევ სატელეფონო ხაზზე შემოვიშვით. დიახ, გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა, ბატონო ბონდო. ეხლა ბატონი ამირანი ბრძანებდა რომ ღრმათ არის უფრო ფესვების აძიებელიო და მეთანხმები იცით თქვენ როგორ ფიქრობთ 90-იან წლებში დატრიალებული ძალადობა როცა ერთხელ აღმართეთ ხელისუფლებაზე და ეს თაობა მე ძალადობაში გაიზარდა და ახალგაზრდობამ რომ ძალადობით შეიძლება ხელისუფლება დაახო მე იქ მხედრიონი თარეშობდა პოლიცია და მილიცია საერთოდ განეიკრალებული იყო და ისინი მართავდნენ პროცესებს და ეს თაობა დაახლოებით 30-35 წლის ახალგაზრდები ვინც არიან ახლა და მოყოლებული ყველა გაიზარდა ძალადობაში აი ეს დღეს კიდევ გასაგებია სამწუხაროდ ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა ჩვენ სტუმარსაც მივცეთ შესაძლებლობა ქალბატონო ეს ბავშვები ვინც გარდაიცვალნენ და ვინც სასჯელს იხდის ვინც დაპატიმრებულია და ვინც არ არის დაპატიმრებული და ამ დანაშაულში მონაწილეობდა სულ რაღაც 15 წლის წინ დაიბადნენ და ის პროცესები რომელზეც თქვენ საუბრობთ მოხდა 27 წლის წინ ან 25 წლის წინ ასე რომ აქეთ ასე ვთქვათ სტაბილურობის ხანაში დაიბადნენ ეს ბავშვები და სამწუხაროდ ძალიან ბევრი ყურადღება მოაკლდათ ამ ბავშვებს და ბევრი რამ კიდე ყურადღებასთან ერთად ბატონო ამირან დავასრულოთ გადაცემა უკვე ძალიან ცოტა დრო დარჩა მაგრამ მინდა ესე იგი სამძიმარი თანადგომა გამოუთქვა ზაზა სარალიძეს და რა თქმა უნდა მეორე ოჯახსაც დადონაშვილების მინდა მოთმინებისკენ მოუწოდო რადგან აი ამ პერიოდს ახლა კომისია შეიქმნა და პლუს ესე იგი შინაგან საქმეთა სამინისტრო იწყებს გამოძიებას უბრალოდ რაღაც ტექნიკური დრო ჭირდება ამ ყველაფრის გამოკვლევას და სადაც მთელი საზოგადოება და რა თქმა უნდა ყველაზე მეტად თქვენ ამაზე საუბარი არ არის სადაც 6 თვის განმავლობაში ვითმინეთ ეს ყველაფერი კიდევ 1 თვე და 2 თვე დაველოდოთ სამართლიან გამოძიებას და სამართლიან განაჩენი ალბათ შემდგომში იქნება მაგას დრო დაჭირდება მაგრამ დავინახოთ ჩვენ მაინც სამართლიანი გამოძიება ისეთი რომელიც პირველ რიგში ზაზა სარალიძეს დააკმაყოფილებს აი ეს მინდა რომ
უთხრა და ისევ და ისევ მოუწოდებ აი ბავშვებს და მათ ოჯახებს, რომ გადადგით ვაჟკაცური ნაბიჯი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მთელი საზოგადოებისთვის და ბავშვებისთვის პირველ რიგში. დიდი მადლობა. ბატონი ამირან სალუქვაძე, ბრიგადის გენერალი ანალიტიკოსი, საუბრობდა ობიექტივის ღამის სტუდიის პირდაპირ ეთერში. მე ჟურნალისტი ბონდო მძინარაშვილი ვარ. ჩვენ ამ თემაზე საუბარს მომავალშიც განვაგრძობთ. არაერთ გადაცემას მიუძღვნით, ვილაპარაკებთ მანამ, რა თქმა უნდა, მაღალკვალიფიციურ სპეციალისტებთან ერთად, ვილაპარაკებთ მანამ, სანამ ჩვენ ყველანი საზოგადოების თითოეული წევრი არ მივახცევთ იმას, რომ სკოლები, სადაც ჩვენი შვილები სწავლობენ, იყოს უსაფრთხო. ქუჩები, სადაც ჩვენი შვილები დადიან, იყოს უსაფრთხო. მათთვისაც და ჩვენთვისაც. ხოლო უსაფრთხო გარემოში გაზრდილი ბავშვი, თუ კი ის ზნეობრივ მაგალითებსაც მიიღებს, ბუნებრივია მომავალს გამოადგება, ჩვენი ქვეყნის მომავალს გამოადგება. ამიტომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ უსაფრთხო გარემოში აღიზარდრონ ზნეობრივი ადამიანები და არა მოზალადეები და მკვლელები. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ამირან. მე დაგემშვიდობებით ხუჩავას ღამის სტუდიაში შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.